გაიხარებს. მტერი არ გაიხარებს. ზვიად დაკეტე! არა, იცი რა მაინტერესებს. ისედაც დაბალი ფასები ხო აქვთ ამათ და 28, 29 და 30-ში Black Friday-ო თუ რაღაცა გვაქვთ ხო და კიდე აკლდებაო და რაღაც გრანდიოზურიო და ვის ატყუებთ? ვის ატყუებთ? კარგად ელაპარაკები, კარგად. ვაი, თქვენ თუ რამეს გვატყუებთ. იცით, ვინც მერე მომატყუა ზოგადად ცხოვრებაში ვერაფერს ვერ მიაღწია. გაგვაგებინეთ ერთი რაზია ფასდაკლება, ვითომ ფასდაკლება. ქალბატონო, ერთი წუთი დამშვიდდით. კი, ნამდვილად დაბალი ფასებია, მაგრამ 28-ში და 29 30-ში მოგიმზადეთ უფრო დიდი ფასდაკლებები. ვითომ ფასდაკლება. ნუ ყვირით, წამოყვავთ და ყველაფერს დაგათვალიერებინებთ. ხო, უნდა წამოყვეთ, აბა რა უნდა ქნათ, ვის აშინებთ, რა ტონით გვესაუბრებთ? მეტა ვის შეუშინებივართ? წამობ ევო, სამი ფენა 12 და 50. ნუ იმჩნევ სიხარულს, ნუ იმჩნევ. არა, მაინც ხო, აიღე. ამათ. პაპია 17 და 95. ნუ იმჩნევ. იმჩნევა, აიღე და გამოდი. უკაცრავად ფასდაკლება ამათზეცაა? თათია, მალე ზვიადი. დარეკე. მალე გოგო გაზიდა ხალხმა. მოდივარ. მალე ღამებულია ეს ხალხი, ოღონდ რაღაცა გაზიდოთ. არ იცი რანაირები არიან. რაიმე მტერო არ გაიხარებს. მტერი არ გაიხარებს. ზვიად დაკეტე! ზვიად დაქოქე!.